2011 წლის 26 მაისი მამული ენასარწმუნოება ბათუმში საზოგადოებრივი მოძრაობა დაფუძნდა. იგი თავად თარიღის მონაწილეებმა ჩამოაყალიბეს მოძრაობის ხელმძღვანელობამ რამდენიმე პუნქტიანი წესდება საზოგადოებას დღეს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გააცნო. მოძრაობის ძირითად მიზანს სახელმწიფო ინტერესების დაცვა წარმოადგენს. დამფუძნებლები ამბობენ, რომ ქვეყნის ეკონომიკური და სოციალური ინტერესების დასაცავად და სამართლიანობის აღდგენისთვის, როგორც ქვეყნის მასშტაბით, ისე მის ფარგლებს გარეთაც იბრძოლებენ. ასეთი ფორმით ვერ გადაწყდება და არც უნდა გადაწყდეს. ყველანაირად რომ მოესწროს ოციდან ნამდვილად როგორ ჩვენ შევძლებთ დაგულოს ჩვენს ქვეყანას გმირები სჭირდება. ძალიან დიდი უკმაყოფილება მიიღონ და ჩვენ მუდამ უნდა შევასწროთ ქართველ ხალხს საქართველოს ხელისუფლებას რომ არის 2011 წლის 26 მაისი ის დღე როდესაც საქართველოს ყოფილმა ხელისუფლებამ ნაციონალურმა მოძრაობამ ვერაგული მეთოდებით გაუსწორდა მოსახლეობას მის საკუთარ ხალხს მშვიდობიან მოსახლეობას და მრავალი ადამიანი როგორც დახოცა ისევე დაასახიშრა თავის ცხოვრებაში ჩვენი მიზანი არის რომ გამოვაღვიძოთ საზოგადოება და არ დავაიწყოთ საზოგადოებას რომ 2011 წლის 26 მაისი მოიტანა ის რაც 2012 წლის 1 ოქტომბერს მოხდა როდესაც საქართველოს მოსახლეობამ უარი უთხრა ნაციონალურ მოძრაობას და ხმამისა ქართულოცნებას